22 წლის ბათუმელი მამუკა კოჩალაძე თურქეთში საქართველოს საკონსულოსგან დახმარებას ითხოვს. ის ხომალდ, გრანდ, აილენდზე ხუთ ქართველ მეზღვაურთან ერთად უკვე 6 თვეა უხელფასოდ მუშაობს. ბოლო დღეების განმავლობაში სტამბულის ერთ-ერთ ნავმისადგომზე მდგარ გემზე უკვე საკვებიც გამოილია. მეზღვაურები შველას ოჯახის წევრებსა და ქართულ სახელმწიფოს თხოვენ. ბოლო წლების განმავლობაში მედიაში ხშირად ვრცელდება ინფორმაცია საქართველოდან სამუშაო წასული მეზღვაურების გაუსაძლისი სამუშაო პირობების შესახებ. თითქმის ყველა ისტორიაში ფიგურირებს თურქეთში მცხოვრები ქალბატონი ლაურა ჩადუნელი. ის საეჭო რეპუტაციის კომპანიებს ქართულ მეზღვაურებთან აკავშირებს და ამისთვის ორივე მხარისგან იღებს გასამრჯელოს. ბათუმელი მეზღვაური 22 წლის მამუკა კოჩალიძე დახმარებას ითხოვს. გემი, რომელზეც მასთან ერთად ხუთი ქართველი იმყოფება, უკვე სამი თვეა თურქეთში სტამბულთან ახლოს შუა ზღვაშია გაჩერებული. ეს ქართველი ვართ უკვე სამი თვეა გავართ, ხუთი თვეა ხეფარდია და გუღია, სამი თვეა პირდებიან ყოველ დღე რაღაცა, მაგრამ არაფერი და ბოლოს უკვე საერთოდ აღარ გვირეკავენ. საკონსულოს მიმართები თავიდან, მაგრამ საკონსულო ბირჩია IPF-თან დარეკვა, ეს არის საბოლოო დახმარება, რომელიც მერვე ქვეყანაში ეხმარება, მაგრამ მოგესწრება თურქეთში, თურქეთის მენეჯმენტი იყო და რაღაცნაირად გააჩერეს IPF-ი და ამორ არ მოვიდა გემზე. აქედან გამომდინარე საკონსულო მეპატრონესთან დარეკა, მეპატრონე მისცა პირობა, რომ გადაუხდითოთ 5 მეტრი სხვამდეო, ვითომ შემოეს საკონსულოსთან უკვე ვერაფერი აღარ მოვაკო, აღარაფერი აღარ გამოგვივიდა, მეტი რომ ჩვენ არაფერი შეგვიძლიაო. მამუკა კოჩალიძის დედა მზია შავაძე ამბობს, რომ მისი შვილი გემზე სამუშაოდ 8 თვის წინ წავიდა. მეზღვაურებს 6 თვეა ხელფასი არ აუღიათ და ამ დროისათვის საკვებიც გამოელიათ. ამ ეტაპზე სტამბულთან ახლოს ზღვაში იმყოფებიან, გაჩერებული არიან. ეხლა აღარც აკვები არ აგვახო და აღარც წყალიო და აღარც არავინ არ კითხულობს, რომ დაიმე მოიტანო. ჯანმრთელობის პრობლემებით შეექნათ ბიჭებს. მეზღვაურები გემზე სამუშაო საკრუიზო კომპანიის წარმომადგენლის ლაურა ჩადუნელის დახმარებით მოხვდნენ. ჩადუნელი აცხადებს, რომ მეზღვაურები კუთვნილ ხელფას ორ კვირაში მიიღებენ. აკვების განმავლობაში დაიწყებათ მაგას ხელფასებში. ქართველი მეზღვაურები ხელფასის გარეშე საქართველოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ და დახმარებას საქართველოს საკონსულოს თხოვენ.